საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვა დღეს ქუთაისში, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში შედგა. არჩილ თალაკვაძემ ქვეყნის ძირითად კანონში დაგეგმილი ცვლილებების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან ერთად განიხილა. პროექტი საპარლამენტო არჩევნების პროპორციული საარჩევნო სისტემითა და ნულოვანი ბარიერით ჩატარებას გულისხმობს, რომლის მიხედვითაც კონსტიტუციის გარდამავალი დებულებებიდან ამოღებულია ჩანაწერი 3%-იანი ბარიერისა და პოლიტიკური პარტიების ბლოკების შესახებ. ძვირფასო მოქალაქე იყო. დღეს ჩვენ ხვდებით იმიტომ, რომ თქვენთან განვიხილოთ და თქვენთან შევათანხმოთ პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებული ცვლილებები. იყო საზოგადოების მოთხოვნა, იყო ახალგაზრდების უცხელი პროტესტი პარლამენტის წინ და მათი მოთხოვნას, იყო პოლიტიკური ოპოზიციის მოთხოვნა და ჩვენ, როგორც დემოკრატიულმა პოლიტიკურმა ძალამ, როგორც ხელისუფლებამ, ვისაც საზოგადოების აზრი აინტერესებს და ვინც საზოგადოების აზრს ითვალისწინებს, გადავწყვიტეთ, რომ ჩავატაროთ პროპორციული არჩევნები 2020 წელს და მეტის, ჩავატაროთ ის ნულოვანი, ანუ ეგრეთ წოდებული ბუნებრივი ბარიერით, რაც ნიშნავს, რომ პოლიტიკურ პარტიებს ექნებათ თანაბარი პირობები კანონით შექმნილი, ექნებათ თანაბარი შესაძლებლობა კანონის მხრიდან, რომ დაარწმუნონ საზოგადოება თავისი პროგრამების უპირატესობაში. პროპორციული წესით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციაზე წყალტუბოს მაჟორიტარი დეპუტატი ცოტნე ზურაბიანი საუბრობს. დღეს გახლავთ მნიშვნელოვანი შეხვედრა, განვიხილავთ ჩვენი მართველი გუნდის გადაწყვეტილებას არჩევნების პროპორციული სისტემით ნულოვანი ბარიერის ჩატარების შესახებ. საზოგადოების მოთხოვნაც ეს გახლდათ და დღეს ძალიან საინტერესო დისკუსია და მსჯელობა მიმდინარეობს ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენი მნიშვნელო პოზიცია? რა თქმა უნდა, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ვუჭერთ მხარს ამ პროცესს, რამე თუ ფიქრობთ, რომ დღევანდელი მოთხოვნა და პოლიტიკური დაკვეთა მოსახლეობის გახლავთ არჩევნების პროპორციული სისტემის ჩატარება, რაც ვფიქრობ, რომ ჩვენი დემოკრატიის და დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების გზაზე გახლავთ მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება მართველი გუნდისგან. რამდენად მისაღებია პროპორციული წესით არჩევნების ჩატარება საზოგადოებისთვის და რამდენად საჭიროდ მიაჩნია საჯარო განხილვები? დღის ამბების გადამღებმა ჯგუფმა იქ მყოფი საზოგადოების აზრი მოისმინა. ერთი გასულები არის აუცილებელი, რომ საზოგადოების ფართო ფენებმა გაიგონ და გააცნობიერონ, რომ რასთან არის საქმე, რა ცვლილებები ხდება. ეხლა საზოგადოების გარკვეული ნაწილის ფილოსოფიური შემხებლობა აქვს საუშვათ პოლიტიკასთან, ან უნივერსიტეტებში, ან სკოლებში ამ მეცნიერულ დარგებთან, მათ ესმით ეგ მაგრამ საზოგადოების ფართო ფენებს არ ესმით, რა თქმა უნდა. მაგრამ ბევრი ნიუანსი მეც ახლა გავიგე. ხო და რა თქმა უნდა, ეს დადებითი მოვლენა, ასეთი განხილვები. ეს არ არის პანაცია, რა თქმა უნდა, მაგრამ იმასთან შედარებით, რაც ჩვენ გვქონდა, რა თქმა უნდა, წინადგმული ნაბიჯი. და მეორე. ახლა კამათი არის ნულოვანი, სამიანი თუ ხუთიან ბარიერს. რა თქმა უნდა, საზოგადოების განწყობა არის ესეთი, რომ ნულოვანი ბარიერი ამ სიტუაციაში იმ დაძაბულობას, რაც ქვეყანაში არის სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის, განსაკუთრებით მართველ პარტიას და ოპოზიციურ პარტიებს შორის, გარკვეულად მას განმოხდა. აუცილებელია ეს სახალხო განხილვა. მე მივესალმები ამას, მივესალმები როგორც იქნა, რომ ოპოზიცია და პოზიცია დაშდა ერთად და შეიმუშავეს და მე მგონი ეს ერთობლივი არის პროდუქტი, ეს ცვლილებები კონსტიტუციაში. რა შეეხება ამ იმას პროპორციულ არჩევნებს. მე მივესალმები ასევე არანულოვან იმას ბარიერს, არა, 3%-იან ბარიერს. რა თქმა უნდა პარტიამ დაამტკიცოს, რომ რაღაცას წარმოადგენს და 3%-ით მაინც მოიგოს არჩევნები და გავიდეს არჩევნებში. ყველა ეს არის ასიახლე ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში საქართველოში, პროპორციული არჩევნები და ეს საზოგადოებამდე მიტანა არის საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი მოვლენა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში, სახელმწიფოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში ძალიან დიდი მოვლენა. და მე არ მგონია, რომ ძალიან ბევრი ქვეყანაში ესეთ რამე ხდებოდეს. ვიცი, რომ ძალიან ბევრი ქვეყანაში არ ხდება ეს. საქართველოში ეს ყველაფერი ძალიან მისაღებია ჩემ როგორც მოქალაქისთვის. საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით კონსტიტუციური ცვლილებების საკუთარი ვარიანტი პარლამენტს ოპოზიციურმა პარტიებმაც შესთავაზეს. ოპონენტთა პროექტის მიხედვით 2020 წლის არჩევნები პროპორციული სისტემით, თუმცა 3%-იანი ბარიერისა და პარტიების ბლოკების დაშვებით უნდა ჩატარდეს.